პირველ რიგად მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან ძნელია ასეთი ფორმატი, როცა გიწევს საზოგადოების თავის გაცნობა, სამწუხაროა, მაგრამ უბრალოდ მიმძიმს აი ასეთ თემებზე საუბარი. იმ პროცესის მონაწილე მეც ვიყავი უშუალოდ და ჩდება ბევრი პასუხგადაცემი კითხვები, ზოგადად მე მზად ვარ პასუხი გავცე და გარკვეულად პასუხიც კი ვაგო, პასუხს ვიკისრო იმ ყველაფერს ჩადენეზე, რასაც თუ რამეში მიმიწვევს მებრალი. ეს კადრები გადაღებულია ჩემს მიერ დაახლოებით 1 წლის განმავლობაში. იქ არ არის 1 დღეს და 2 დღეს გადაღებული, არის წელიწადნახევრის განმავლობაში დაახლოებით. მე ზუსტად არ დამითვლია რა პერიოდიდან ვიწყებ ამ მასალას. ვიდეოკამერა მომცა პირადად უშუალოდ საყურებელი დირექტორმა და რა თქმა უნდა ახლა იქ ვიდეოკამერით გადაღება აკრძალულია დაწესებულებაში კანონის თანახმად. მაგრამ დირექტორის სიტყვიერ თანხმობით ნებართვამ მომეცა გადამეღო საინტერესო ბრჭყალებში კადრები, მათთვის საინტერესო კადრები, შემდეგ უკვე ზემოთ ბრჭყალებში ისაც სანახავთ. ახლა ეს ზემოთ ვინ არის და ეს საინტერესო უკვე ნახეთ რაც არის. ბაჩუ ახალაია, ბაჩანა ახალაია, რომელიც 2005 წლიდან ხელმძღვანელობს საჯარო ხსოვნების დეპარტამენტს და დღემდე არის ფაქტიურად უცვლელი თავმჯდომარე საჯარო ხსოვნების დეპარტამენტის. ფიქრობ არა, პირადად უშუალოდ ნიშნავდა დირექტორებს. ყველა დირექტორი უშუალოდ გადიოდა ტესტ სანდოობაზე ბაჩუ ახალაიასთან. ვერავინ ვერ წყვეტდა ნებისმიერ გადაადგილების საკითხს და ვერ წყვეტავს დარწმუნებული ვარ დღესაც ახალაიას ნებართვის გარეშე. არც ერთ დირექტორი არ დანიშნულა, მოადგილე არ დანიშნულა ახალაიას თანხმობის გარეშე. არც ერთ დაწესებულებაში და იცით ახლა ეს კალმახელიძისთვის პასუხის მოთხოვნა და მისი გადაყენების მოთხოვნა ეს რაღაც სასაცილო თემაა. ყველა თანამშრომელი ვინც მუშაობს იქ ფაქტიურად სისტემის მძევალია და სისტემის ერთპიროვნული შემსრულებელია ბრძანების იქ. კანონი არის ლიტონის სიტყვა დასაცინი თემა და ადამიანი როგორც კი შემოაბიჯებს საპრობილის განმოსაპრობილის ზღურს იქ არის სისტემის საკუთრება და იქ არანაირი ადამიანურ ღირსებებზე არ არის საუბარი და ლაბარაკი. მე მიბრძანებდნენ, მე მქონდა ბრძანება კონკრეტულ შემთხვევაში გადამეღო დამაფიქსირებინა თქვა, მაგრამ უბრალოდ მე არ შემეძლო ხა ჩემი თანადურის მდგომარეობიდან გამომდინარე რამე შემეცვალა იქ და რაიმე